გრძნობს თუ არა ივანიშვილი თავს კუთხეში მიყენებულად და რა გავლენა ექნება ამას მისი და მთელი ქართული ოცნების ქცევაზე. ამ ჭრილში განვიხილავთ რამდენიმე საკითხს ვიქტორ ყიფიანთან. ის არის ჩემი პირველი სტუმარი დღეს. მოგესალმებით ბატონო ვიქტორ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ვიქტორ, რა შთაბეჭდილება გრჩებათ? მზად იყო ბიძინა ივანიშვილი ამ საერთაშორისო სანქციებისთვის თუ მისთვის ნაწილობრივ მაინც ასე ვთქვათ სურპრიზი აღმოჩნდა მასშტაბი ან ძალა ამ საერთაშორისო სანქციების? რას აჩვენებს მისი აი ეს ბოლოდროინდელი ესე ვთქვათ მოძრაობები? ნუ რაც შეეხება პირად აღქმებს ალბათ ბატონ ბიძინას უნდა ვკითხოთ ჩვენ და მე ცოტა თარჯიმანი ვიქნები ამ კუთხით. მე ასე ჩამოგიყალიბებდით ჩემს პასუხს. რა თქმა უნდა, ის სანქციები, რაზეც თქვენ აღნიშნეთ ბატონ ივანიშვილის მიმართ, ეს არის მნიშვნელოვანი თემა, მაგრამ ჩემთვის მაინც კერძო თემა არის და განმარტავ რას გულისხმობ. გაცილებით უფრო არსებითი არის ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ რა არის სანქციების მიზანი და დანიშნულება. ეს არის ქვეყნის პოლიტიკაში ან ქცევის წესში ცვლილებების შეტანა და სასურველი ზემოქმედების მოხდენა. აი ამ ჭრილში მიუდგებოდი მე ჩემს კითხვას და ჩემთვის ეს არის უფრო მეტად მნიშვნელოვანი, არა კონკრეტული ინდივიდის, თუნდაც ასეთი მნიშვნელოვანი ფიგურის, როგორც ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის ქცევის შეცვლა ან დამოკიდებულება ან მისი ემოციური აღქმა, არამედ ქვეყნის პოზიციონირება. მაგრამ ქვეყნის პოზიციონირება ამ შემთხვევაში პირდაპირ არის მიბმული იმ ქცევებთან, რა ქცევებსაც ბიძინა ივანიშვილი განახორციელებს ქართულ ოცნებასთან ერთად. ეს იყო სინამდვილეში ჩემი კითხვის არსიც. მე თუ აი განვავითარებ ჩემ პასუხს, რომ ლოგიკურ შეცდომებს. მე რო განვავითარო ჩემი პასუხი და ლოგიკურ დაბოლოებამდე მივიდე. ესე იგი, ნებისმიერი სანქციის მთავარი დანიშნულება არის ერთი, რომ გარკვეული სტიგმა მიაყენოს და სტიგმა შექმნას კონკრეტული ადამიანის ან პირთა ჯგუფის მიმართ, მაგრამ გაცილებით უფრო მაღალი თამასა არის, რაც გითხარით, რა რომ ქვეყანამ შეცვალოს თავისი საშინაო საგარეო პოლიტიკა. და ეხლა გადავდივარ დასწრით ნაწილზე პასუხის. თუ ამ სასანქციო პოლიტიკას, რა თქმა უნდა, თავისი შედეგი არ ექნება მოქმედ პირთა მიმართ, და რა თქმა უნდა ჩვენ ამ ხრივ ვხედავთ რომ ფანჯარა ყოველდღიურად სასიკეთო და სასურველი ცვლილებების იკედება, მაშინ მეორე ეფექტი შემოდის იმგვარი წნეხის შექმნა, რომ გარდატეხა მოხდეს შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში და უნდა გაიაზრონ გადაწყვეტილების მიღებებმა, რომ ასე გაგრძელება არის შეუძლებელი და მეორე ვარიანტი უკვე არის ახალი ფორმაციის ხელისუფლება მიიღოს და შეიტანოს კოლექტივები ქვეყნის პოზიციონირებაში. ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ ახალი არჩევნების გზით. ანუ ორი ვარიანტი გვაქვს ჩვენ, ან სანქციებმა მოქმედი ფორმაცია უნდა იძულოს, ან განაპირობოს ახალი პოლიტიკური ფორმაციის შექმნა. ხო, რეალურად ვთქვათ, ამერიკის სანქციები, რაზეც ყველა ანალიზში მესმოდა, რომ ეს უფრო მეტად გამაფრთხილებელი ხასიათის სანქციებია, საბოლოო ჯამში არც ისეთი გამაფრთხილებელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ახლა ვიგებთ, რომ ვთქვათ, ბრიტანული სანქციები შესაძლოა ზუსტად იმ ფაქტს დაეფუძნოს, რომ ამერიკამ უკვე ესე ვთქვათ, სანქციები დააწესა. ასევე იულიუს ბაერის გადაწყვეტილებაც ნაწილობრივ, რადგან სანქციები უკვე არსებობს, კიდევ უფრო მეტად გააფართოვოს, ესე ვთქვათ, თავისი პერსონალური სანქცია ივანიშვილის ოჯახის წევრებზეც, ხო? კი ბატონო, აბსოლუტურად სწორი შეფასება მიეცით. ელენე, ჩვენ უბრალოდ კიდევ ერთხელ რომ ხაზი გაუსვათ ერთ გარემოებას. რა თქმა უნდა, ის სანქციები, რომელიც აამოქმედა შეერთებულმა შტატებმა და ჩვენ მხოლოდ ამ კატეგორიის სანქციებზე შეგვიძლია ჯერჯერობით სუპასოვნად ვიმსჯელოთ, ვინაიდან ბრიტანეთის პარლამენტში ჯერჯერობით მხოლოდ განზრახვა სურვილი ინიციატივა გაჟღერდა და ჩვენ დავნახოთ საბოლოოდ დოკუმენტი როგორ ჩამოყალიბდება თუ გავიდა ბოლოში. რაც შეეხება ამერიკულ სანქციებს, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ამერიკულმა მხარემ საკმაოდ მოწყალება თუ არა მოქნილობა გამოიჩინა ჯერჯერობით ამ ეტაპზე. რატომ? ორი მთავარი ესე ვთქვათ ხრელი ბიზნეს გარიგებების საწარმოებლად დატოვა. ერთი არის იურიდიული პირების სახით და მეორე არის ოჯახის წევრთა სახით. ეხლა თანამედროვე სამყაროში, მე თუმეტეს კომპლექსურ გარიგებებში მე პირადად იშვიათად საერთოდ არც მახსენდება ეხლა ისეთი მსხვილი გარიგება, სადაც ინდივიდი გამოდიოდეს მხარეთ. ეს ძალიან იშვიათი გამონაკლისი არის. ამიტომ რა თქმა უნდა ამ ხრივ ეს არის გამაფრთხილებელი, ეს არის ესე ვთქვათ არა ბოლომდე კუთხეში მიყენება, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ რამდენადაც არ უნდა ვისაუბროთ სანახევრო ეფექტზე ამ სანქციების, ერთი რამ ფაქტი არის, რომ
აი ეს მეორე მხარე, რომელიც მე ვახსენე, სტიგმის ეფექტი, მორალური, ავტორიტეტული, ასე ვთქვათ, რეპუტაციული მხარე, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ბიზნეს სტრუქტურაზე და ბიზნეს ურთიერთობებზე, 3/4 თუ არა 2/3 არის ეს ანგლო-საქსონური სამყარო. ამიტომ ამ ხრივ რა სიტყვის ნიუ-იორკი როგორც ბიზნეს ცენტრი და ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი, ამას რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს. ამდენად ეს ჯერ არ არის, ესე ვთქვათ, მანევრისათვის ბოლომდე სივრცის დახურვა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის გადადგმული სწორედ ეს ვთქვათ ასეთ გზაზე და ასეთ პროცესში. რა სიგნალი მისდით ამ ნაბიჯებით, ვთქვათ, იმ ბიზნესებს მათ შორის, ვისთვისაც ეს ფრაზა გამოინახა ივანიშვილის დასაყრდენები თუ ივანიშვილის მაცოცხლებლები, ხო, ეგრეთ წოდებული enablers. აი რაზე უნდა დაფიქრდეს ეს ხალხი ამ სიგნალების? აი როგორი მადლობელი ვარ რომ ეს კითხვა წამოჭერით, იმიტომ რომ ჩემთვის როცა მე ვთქვი რომ ბატონი ბიზნეს საკითხი ეს დიდი საკითხია, მაგრამ კერძო მაინც და მე მინდა რომ აი სურათის სხვა ელემენტები ჩვენ შემოვიყვანოთ დისკუსიაში. ერთ-ერთი უმთავრესი მზიდი ელემენტი არის სწორედ ქართული საქმიანი გარემო და ბიზნესმენები. მე კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო ჩემი დამოკიდებულება. საერთოდ მთელი 30 წლის განმავლობაში, გარკვეული ეს ვთქვათ, ნაშთით, ქართული ბიზნესი ყოველთვის არის ქვეყანაში პროცესების ობიექტი და არა სუბიექტი. მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ჩემი სურვილი, რომ თუ ბიზნესმენებს აქვთ სურვილი და თამოყარეობა საკუთარ უფლებებს უკეთ მისდიონ და უკეთესი, ესე ვთქვათ, თავდაცვით აღიჭურონ, ან ჯობია რომ გამოვიდნენ იმ ჭრილიდან, რასაც სახელმწიფოსთან ეს ვთქვათ, ეს ფარული გარიგებები და კარის ბიზნესმენობა ქვია და გადავიდნენ აბსოლუტურად ღიად და გამჭვირვალედ პოლიტიკურ სფეროში და იქ გადაიტანონ, იქ მოახდინონ თავიანთი ხმის გადატანა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან რიტორიკული კითხვა და ამ რიტორიკულ კითხვაზე სწორედ პასუხიც არის. ბატონებო, ხვალ და ზეგ, თქვენ როგორ აპირებთ ფუნქციონირებას, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკური ფორმაციები ერთი მეორე შეცვლიან, მაგრამ ბიზნესის თვითკმარობა, თქვენი შრომის, თქვენი გარჯის, ეხლა თავი დავანებოთ ამ საქართველოში წარმოებული ბიზნესის შუქჭდილებს, ხო? ეხლა წარმატებული ბიზნესი ბევრია საქართველოში, მაგრამ არც თუ ყველა შედეგიანი ბიზნესი ჩაითვლება წარმატებულად სწორედ იმიტომ, რომ ბიზნეს კანონებით ოპერირებენ. ხომ არ დადგა დრო, რომ სიმართლეს შეხედოთ თვალებში, თქვენ გაუსწოროთ თვალი რეალობას, რომელიც არის და პირველ რიგში თქვენ გამოხვიდეთ იმ ვითარებიდან, რასაც აი ყოველთვის ხელისუფალის ან ხელისუფლების ქუსლის ქვეშ ყოფნა ქვია. ალბათ ესეც არის ერთ-ერთი მთავარი მოწოდება, ასე ვთქვათ, გზავნილი ამ სანქციების, რომ არაუშუალოდ სამიზნეზე, რომელიც გვარითა და სახელით არის დასახელებული, არამედ იმ ადამიანებზე, რომლებიც აი ამ სტრუქტურას მხარს უმაგრებენ, როგორც თქვენ უკვე თქვით. ხო, თუ დავიჯერებთ იმას, რომ სია ნამდვილად არსებობს და მარკო რუბიოს გაუგზავნეს, მაშინ იქაც სახელებით და გვარებით არის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი რამ ფაქტი არის, რომ ნებისმიერი ცვლილება, რომელიც მოსახდენი არის ქვეყანაში და ჩვენ რა თქმა უნდა ყველანი ვთანხმდებით, რომ ცვლილებები ჯერი დადგა და ეს ცვლილებები უნდა იყოს კონსტრუქციული, ასეთ ცვლილებები არ უნდა იყოს არავის ჩარეცხვაზე და გამიზნული, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ბიზნესზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ქვეყნის დამოუკიდებლობა და მისი მედეგობა ეს პოლიტიკურ ნაწილში იქნება თუ სამხედროში მყარად არის დაფუძნებული მის ეკონომიკურ თვითკმარობას, ჯიბეს მარტივად რო ვთქვა. ამ ჯიბეს ეკონომიკურ თვითკმარობას ქმნის თვითკმარი ბიზნესი. ამიტომ ეს იმდენად ურთიერთგადაჯაჭვული საკითხები არის, რომ ჩვენი ამოცანა არის კიდევ ერთხელ შევძახოთ, მოუწოდოთ და შევახსენოთ, რა არის მათი მთავარი ფუნქცია, კონკრეტული ჯგუფის მსახურება თუ ქვეყნის ინტერესების მსახურება. როგორ შეაფასებდით ამ გადმოსახედიდან მაშინ იმ ბიზნესებს, რომლებიც ღიად შეუერთდნენ პეტიციას და თქვეს, რომ თქვათ ღიად თქვეს, რომ დიახ, ჩვენ გვაქვს მათ შორის პოლიტიკური მოთხოვნები, მათ შორის პოლიტიკურ დღის წესრიგს ვცნობთ და ეს უნდა იყოს პატიმრების გამოშვება ერთის მხრივ და ახალი არჩევნები მეორეს მხრივ. არის ეს აი იმ ტიპის გარდატეხა, რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ დღის წესრიგის განკარგველი იყოს, სუბიექტი იყოს და არა ობიექტი ბიზნესი. ქართველებს გვჩვევია მაღალი თამასის მოლოდინები შევიქმნათ და მე ხშირად ეს მოლოდინები არ მართლდება, მაგრამ თუ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ წინააღმდეგობის მოძრაობის უნიკალურობაზე და პროტესტის უნიკალურობაზე, მისი უნიკალურობა სწორედ იმაშიც გამოიხატება, შეიძლება გამოიხატოს, რომ არა მარტო ერთმა პოლიტიკურმა სისტემამ შეცვალოს მეორე,
არამედ წესჩვეულებები, მიდგომები, სტანდარტები შეიცვალოს და თუ ეს იმას ნიშნავს, რომ მათ შორის ქართულ ბიზნესში დადგად რომ ამის გაცნობიერების, რომ მათ თავიანთი, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სუბიექტუნარიანობა შეიძინონ ამ ურთიერთობებში და აწარმოონ სახელმწიფოსთან და მომხმარებთან, ბიზნეს აუდიტორიასთან ურთიერთობები ღიად, გამჭვირვალედ, სამართლიანი კონკურენციის პირობებში, თუ ეს ამ გარდატეხის მომასწავებელი არის, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ რაიმეთი შეგვიძლია უმადლოთ ამ კრიზისს, მათ შორის აი ამ კუთხითაც და ამ გაგებით. თუმცა თქვენი პასუხიდან ჩანს ის, რომ free business-ში ჯერ კიდევ თქვათ მოლოდინების ნაწილი უფროა, ვიდრე თქვათ რეალურად დამდგარი სიგნალი ბიზნეს საზოგადოებაში. ამ მნიშვნელოვანმა გაერთიანებამ ძალიან მკაფიოდ დააფიქსირა თავისი პოზიცია. ეხლა ჩვენ შეიძლება ისიც ჩვენ გარკვეული ის თქვათ უკმარისობის ზნობა გქონდეს, მაგრამ მოდით ამოვატრიალოთ ვითარება და წარმოვიდგინოთ ესეთი ჰიპოთეტური მოცემულობა, რომ ასეთი პოზიცია არ ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ჩვენი უკმარისობა კი არა, ჩვენი უკმაყოფილებაც იქნებოდა. ამდენად შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, რამდენად ბოლომდე თქვათ მიზანმიმართული არის ქართული ბიზნესი, რამდენად დამაჯერებელი არის. ეხლა ერთი რამეც გავითვალისწინოთ, რომ ბიზნესის ამოცანა არის კრიზისიდან ისე გამოვიდეს, რომ საკუთარი თავი მიიტანოს უკეთეს ხვალინდელ დღემდე. ალბათ ესე თქვათ მოზომილი რაციონალური სიფრთხილე ჩვენ ამითაც უნდა ახსნათ, თორე სხვაგვარად აი ეს ჯგუფი, რომელიც თქვენ ახსენეთ, რაც შეეხება მათ სოციალურ პასუხისმგებლობას თუ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, მე ვფიქრობ საკმაოდ თამამად მოქმედებენ და ჩვენ განსაკუთრებული საფუძველი ვიყოთ უკმაყოფილო მათი დამოკიდებულებით დღეს ამ მომენტში არ გვაქვს. და ბოლოსკენ ამ ნაწილში ბიზნესის როლზე, ამ ნაწილში, ანუ ეს ინდივიდუალურ ბიზნესებზე საუბრობთ თქვენ თუ მათ შორის ბიზნეს ასოციაციებზეც და ამას გეკითხებით იმიტომ, რომ თქვათ იგივე free business-ის წარმომადგენლებმა, რომლებიც ამ პეტიციას შეერთებულები არიან, არჩიეს, რომ თქვათ იგივე საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ არ გააკეთოს რაიმე ტიპის მკვეთრი განცხადება და დარჩეს ლობისტად, თუნდაც იმ მთავრობასთან ურთიერთობებში ასე დაალაგდა, რომელსაც თვითონ არალეგიტიმურ მთავრობად თვლიან პრაქტიკულად, იმიტომ რომ ახალ არჩევნებს ესე ვთქვათ ითხოვენ, ცოტა უცნაური სიტუაცია არის ამ შემთხვევაში და ეს რა თავისებურებით არის ამ შემთხვევაში გამოყვებით იმ აზრში, რომ არსებული ბიზნეს გაერთიანებები ცალკეული გამონაკლისების გარდა საკმაოდ დამძიმებული არიან მათი ისტორიული წარსულით და აწმყოს მოცემულობით. ამიტომ რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ იმ გარდაქმნაზე ან გადასხვაფერებაზე ვსაუბრობთ, მეც ვისურვებდი და კარგია რომ ეს ხდება ახალი კოლგის ქვეშ და ახალი პლატფორმის გამოისობით. თუმცა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სისტემურ მიდგომაზე და ქვეყნის ხვალინდელ დღეზე, რომელიც წესით უნდა იყოს უკეთესი, ჩემთვის პირადად როგორც არა მარტო GeoCase-ის მხრიდან, არამედ იურიდიული პრაქტიკაც ხო კერძო ბიზნესის პიონერი არის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის სტაბილურობა, მდგრადობა და განგწობადობა ურთიერთობებში. ამდენად აი ეს ნაწილიც, რომელსაც ჩვენ ახლა ხო ისინიც აუცილებელი წესით უნდა შევთავაზოთ მათ ამ პროცესში მონაწილეობა თუ რა თქმა უნდა ამის საშუალება და სურვილი იქნა და მე რამდენადაც ვიცი ასეთი შეთავაზებები იყო, მაგრამ ჯერჯერობით რატომღაც ეს ორი ნაპირი ამ ორი ნაპირის გაერთიანება ვერ ხდება და ჩვენ ვხედავთ ორ განსხვავებულ მედია სურათს, კარგული ჯგუფი, რომელიც დადის ერთი მიმართულებით შეხვედრებზე და მეორე ჯგუფი, რომელიც აი ხო თქვენ აღნიშნეთ რა. ხო, პოლარიზაცია ბიზნესაც ხო კი ეს ალბათ ერთ-ერთი მიზანი სწორედ ის არის, ელენე, რაც ჩვენ ვთქვით რა, რომ ჩვენთან ეკონომიკური საქმიანობა, მხოლოდ ეკონომიკურ კანონებს არ ეფუძნება, არამედ გარკვეულ პოლიტიკურ კავშირებს, გარკვეულ ეს თქვათ ლობირებას, ადვოკატირებას, რაც ასევე დასაძრახი არ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ლობირება, ადვოკატირება, შენი ინტერესების წინწაწევა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ჩვენ ცივილური ეკონომიკისგან მივიწევთ, მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ორი მთავარი პირობით, სპების ინტერესების დაჩაგვრით და ფორმალური ინსტიტუტების დაბეჭდების ხარჯზე. აი ეს ორი პირობა თუ იქნება შენარჩუნებული, მაშინ ყველაფერი დანარჩენი მისაღებია. კი ბატონო, მესამე ნაწილი, რაზეც მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ, არის რეგიონი და როგორ იყენებს ქართული ოცნება, ესე ვთქვათ, რეგიონს ამ შემთხვევაში.
აზერბაიჯანის მხარეს, ესე ვთქვათ, ლეგიტიმაციის წყარო, ხო, ანუ კიდევ ერთხელ მიულოცა ირაკლი კობახიძეს აზერბაიჯანის რომელიღაცა წარმომადგენელმა, ხო, ანუ ამ ფორმულირებით დასმული საკითხები და მეორეს მხრივ სომხეთი და სომხეთთან არსებული დამოკიდებულება, რომ ესე ვთქვათ, საქართველოს გარეშე სომხეთი ვერაფერს ვერ მიაღწევს, თუნდაც ესე ვთქვათ, ევროკავშირში ინტეგრაციის თუ ევროინტეგრაციის თვალსაზრისით. რა ფაქტორი დგება დღეს ჩვენი აი უშუალო რეგიონი, ესე ვთქვათ, აი ამ შექმნილ ვითარებაში? ეხლა აღმოჩენას არ გავაკეთებ თუ შეძლებს დაგვარად კომპაქტური პასუხი შესავალში ვიტყვი, რომ კავკასია და სამხრეთ კავკასია ძალიან ფაქიზი ორგანიზმი არის. მაგრამ ისეც იმდენათაც არ უნდა გავაფაქიზოთ, რომ ჩვენ ამ თემას არ ვეხებოდეთ და როგორც წესი ამ თემას იშვიათად ეხებიან სხვადასხვა გამოგონილი და არც თუ ასე ვთქვათ მართალი მოსაზრებების გამო. საქართველო და აზერბაიჯანი, საქართველო და სომხეთი ამ ძალიან მცირე ერთი გოჯა მიწის ფარგლებში, რომელიც იბრძვის, რომ თავისი კონკურენტუნარიანი ადგილი დაიკავოს მსოფლიო გლობალურ ეკონომიკაში, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ნიშნავს იმას, რომ გარკვეული წესები და გარკვეული ასე ვთქვათ შეზღუდვები მხარეებმა არ შეინარჩუნონ ერთმანეთთან მიმართებაში. მე მაგალითად ეს ძალიან ერთი პერიოდი მომწონდა, ეხლა დღეს შეიძლება ასეთ შეფასებას უკვე არ მიეცეს ჩემი მიდგომა, ესეთი ტერმინი არის ეკვიდანო თანაბარი დისტანცირების რა. ჩემი აზრით საქართველოს წლების განმავლობაში, როგორც აზერბაიჯანთან, ასევე სომხეთთან, ასე ვთქვათ, ესეთი თანაბარი დისტანცირების პოლიტიკას ახდენდა, რაც ნიშნავდა პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ აზერბაიჯანულ ინტერესს არ ვანიჭებდით უპირატესობას სომხური ინტერესის ხარჯზე და პირიქით. ჩემი აზრით ეს არის სწორედ აი ამ რეგიონულ პოლიტიკაში ერთ-ერთი მთავარი სვეტი და ქვაკუთხედი, მაგრამ ეხლა ის საკითხი, ხო, მაგრამ ის საკითხი, რასაც ჩვენ ეხლა მე ვთქვათ, გარკვეული შეფასებები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ოფიციალური ბაქოს მხრიდან ბოლო პერიოდში, სავსებით სამართლიანად მოექცა ქართული მხრიდან, ესე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში. ჩვენ ალბათ კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს აზერბაიჯანელ და არა მარტო მეზობლებს, რომ ეს თანაბარი დისტანცირება ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ყველაფერთან ერთად მოიცავს შემდეგ რამეს, რომ ყველა ქვეყანას აქვს თავისი ისტორიული გზა და თავისი პოლიტიკური კოდი. ჩვენ, რა თქმა უნდა, თავისუფლებას არ ვაძლევთ, რომ მოვახდინოთ კომენტირებას სხვის პოლიტიკურ არჩევანზე, ასევე ის იგივე მოლოდინში ვიქნებით ჩვენთან მიმართებაში. ეს მე მგონი ძალიან არსებითი გარემოებაა, იმიტომ რომ ჩვენს ბაქოელ კოლეგებს აუცილებელი წესით უნდა შევახსენოთ, რომ ფორმაციებში განსხვავება ამ შემთხვევაში შეიძლება იცით ხელსაყრელიც იყოს რეგიონისათვის მისი მრავალფეროვნების კუთხით და ასეთი მრავალფეროვნებით ის შეიძლება უფრო კონკურენტუნარიანიც იყოს სოფლიო გადმოსახედიდან. აი მაგალითად ეხლა თქვათ ევროპული საქართველო და აზერბაიჯანი, რომელიც სხვა ვექტორზე არის, შეიძლება უკეთესი ურთიერთშემოსავალი ფაქტორი იყოს, ვიდრე ჩვენ რო ვიყოთ ერთგვაროვანი. ასე რომ ამის ტრადიცია ჩემი აზრით თავის დროზე, როდესაც შევარნაძემ და ილჰამ ალიევმა გეიდარ ალიევმა ჩაუყარა, მე ვფიქრობ, რომ ამ თაობის პოლიტიკოსებმა ეს მივიწყებას არ უნდა მისცენ. და კიდევ ერთხელ უახლესი შავი ზღვის კაბელის შემთხვევაში ზუსტად ეგ ბალანსი იყო და აბსოლუტურად და ერთი შეხსენება, რომელიც ჩვენ ძალიან თავაზიანად, აი ღიმილიანი სახით უნდა გავუკეთოთ ჩვენ აზერბაიჯანელ კოლეგებს, არის შემდეგი. როგორიც არ უნდა იყოს ოფიციალური ბაქოს ურთიერთობა ოფიციალურ თბილისთან და გასაგებია, რომ არის გარკვეული სპეციფიკა, რომელიც ჩვენ შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, საქართველოში გარდა ხელისუფლებისა არის საქართველოს ხალხი, მოსახლეობა. აი ეს არის მთავარი შეხსენება ძალიან, როდესაც კონტაქტების ხარისხზე, სიხშირეზე, ამ დოზირებაზე იქნება საუბარი. აი ეს მინდა ძალიან გასაგებად და ძალიან დელიკატურად ჩამოვაყალიბოთ. ეხლა სომხეთი იკითხეთ თქვენ, ჩვენ ხშირად გვესმის რომ სომხური ეს თქვათ საქართველოს ჩახსნა, თვით ჩახსნა ევროპული დღესასრიგიდან და სომხეთის დაწინაურება ხომ არ წარმოქმნის კონკურენციას ამ კუთხით, ჩემი აზრით არა, იმ პირობით რომ ჩვენ ამ გზას დაუბრუნდებით, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ ურთიერთშემოსავალი არის და აი სომხეთის ეს თქვათ ერთგვარი შემოტრიალება ამ ცდელობა აი ესეთი შემოტრიალებისა მხოლოდ რეგიონს ფას მისი ევროპულობის კუთხით, ევროატლანტიკურობის კუთხით მატებს და რომ არაფერი ვთქვათ იმაზე, რომ სომხური პოლიტიკის ასეთი თვითკმარობა დამოკიდებული არის მათ შორის ქართული პოლიტიკის თავის ძველ კალაპოტში დაბრუნებაზე. ამდენად აქ ჩვენ კონკურენციას
ცუდი გადმოსახედიდან არ უნდა ვხედავდეთ, ეს კონკურენცია იქნება მხოლოდ ჯანსაღი და მხოლოდ რეგიონის ინტერესებში. ძალიან დიდი მადლობა. ცოტა დრო დამრჩა, თითქმის არ დამრჩა დრო, მაგრამ მაინც მინდა დაგისვათ ეს კითხვა. მოვიდა და გავიდა 20 იანვარი. ტრამპი არის უკვე პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების. რა იცვლება? რამდენი წუთი გვაქვს შეგიძლიათ? ცოტა. ორი. ესე იგი, ტრამპმა შემოიტანა ასეთი ვთქვათ მოცემულობა, რასაც სტრატეგიული ბუნდოვნება ან გაურკვევლობა ქვია. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს არაპროგნოზირებოდობას და უჩვეულობას. ეს არაპროგნოზირებოდობა საით განვითარდება და ვის სასარგებლოდ, ამის პროგნოზირება ძალიან რთული არის. ნებისმიერ შემთხვევაში ის პოლიტიკა, რაც ტრამპმა მოხაზა, ამერიკა უპირველეს ყოვლისა, რაზე არის ორიენტირებული? არა იმიტომ, რომ ამერიკა იზოლაციონიზმში გადავა, არამედ მისი ჩარევა მსოფლიო საქმეებში იქნება შერჩევითი. და შერჩევითობა განსაზღვრული იქნება მისი ინტერესების პრიორიტეტულობით. ამ შემთხვევაში აი რა კარგად იმას გენიქვი, რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ პერიფერიული ინტერესებიდან ამერიკის ეროვნული ინტერესების ევოლუციონირების და ეს მუდმივი ევოლუციის საგანი არის რამენაირად ან პირველად სასიცოცხლო ინტერესებში მოხვდეთ. ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება თანხმედრა გნებავთ ამ ეს ტრამპის ტრანზაქციონალიზმი დავარქვათ, სიტუაციურობა თუ ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს სენტიმენტების დრო საერთაშორისო პოლიტიკაში არ არის, დღეს ეს ვთქვათ ხმამაღალი განცხადებების ინტერესების თანხმედრა, სწორი, პრაგმატული, ეს უნდა იყოს ქართული პოლიტიკის მთავარი მიზანი. უღრმესი მადლობა, ბატონო ვიქტორ ყიფიანი საუბრობდა თქვენთვის, დიდი მადლობა მას.